გაგიმარჯვებ მამიდა. აი ესეთი ახალგაზრდა, ესეთი ლამაზი, ესეთი კარგი იყავი ყოველთვის რა. და ხარ კიდევაც და იქნები კიდევაც დარწმუნებული ვარ რა. რატო? იმიტომ რომ ხარ იაგანაშვილი. იაგანაშვილები კიდე მაგრები ვართ რა. ხო და ვისაც არ უყვარს იაგანაშვილი კიდე შიშველი ბენდუქიძე ბენდუქიძე შიშველი ყავდეს ახალ გაგიმარჯვებ. გაგმოცო. გაგიმარჯვებ. მამი გაგიმარჯვებ. მოდი ბიჭო, მოდი შენ დაადრებდელე კაცო, მოდი. მამი დასაგებდელი. ვა რა დადიხარ კაცო რა მამი. რა დადიხარ კაცო, ე რა. გაგია ყველაფერი გვაქვს. ყუთი ხო არა გაშლილი, ყუთი ხო არა, რა რა დადიხარ. მამი დაждდება მანქანაზე არ მაინც. კითხე შენი შვილი არ არის? ლია დევიდა, ლია დევიდა. ჩვენი მანქანა თვითონ დადის ხოლმე. ჩვენ ვეტყვით რა თბილისი. პოლიციას ვთხოვ და წამიყვანს. მაშინ შენ წამევიდა გამოგვაცილებს რაიონული პოლიცია. არ შავს არა. არ ძალიან. აღოს უყვინოს ბიჭო შენ. ო მაგრამ მაინც გამოგაცვა ხო იცი ალაზანში რომ ეს მაგიდა. ხიდამდე, არა ხიდამდე, მერე დავაი. შრომა. ეგ მანქანა თვითონ დადის. აი იმიტომ ეგ მეტი მორთმულე რა, აი ესე კი. წინე თავი გაანებე რა. აუჩუქდა გული. რა ტირილი ტირილი მოდი, სამაღლობო დავაი. არარსებულია. აგენ კონტროლის პარატა მიდის აქ. არ უსმენი. ეს ფესტივალის გამარჯვებულია, საქართველოს გამარჯვებულია. რაში? სიმღერას კი. აუსე დაისმინა. ნიჭიერია. ცოდნია შენ. მეძოლე ადგილას. იმიტომ გავეკიდე. მეტი მოვსმენ. შენ ისე გვერდზე უნდა დამდგარიყო მაგრამ. მე მგონი ეს იქნება ე, როგორც არ იცი რას უსმენ? არ იცი. იცი სუხიშვილები ყურაზე ატარებენ. სუხიშვილები იმღეროდა? აკაპელაში მღეროდა. აკაპელაში მღეროდა. რო ვცეკვავდი მაშინ. რა კაი ბიჭი ვიყავი მაშინ ხო? მერე მერაბიშვილის მონაკვეთი. ფაქტებს ვიღებ, ფაქტებს ვიღებ და სულ ცერებზე დავრბოდი ხოლმე, მაგრამ აბა ვინ დაგიბატე? რო ეხლა კაი სამხედრო შავოლი და გაიბატე. მეტი შენ. საყვარელი სიმღერა მითხარ? გავაყურებ და გავიგე ცოტა უნდა გადავიღო. აი, შენ ისეთი მაგას. არა გვარდია. აი. ლევანი. გააგრძელებ. პრადალეჟაი გენაცვალე, პრადალეჟაი. გაველი გამოვიდა ხოლმე იქ არის ვიღაცა ჩამონგებული. გენაცვალე. კაი ხარ შვილო, კაი ხარ. კაი ბიჭი. კაი ხარ. ბატონო კაი ბიჭი. მე არ ვიცი ეხლა იტყოდით თუ არ იტყოდით, მაგრამ მე მგონი უნდა გეტყვით. რა ვიზრდები, როგორ აი? მე მინდა აი ამ სასმისით ჩემი საყვარელი მიხოძია. პირველი ვიცი ხო და იმიტომ გითხარით რა და მე პირველ სადედები ეგ ავდივარ. ნუ ქალბატონი უფროსები ჩემი დეიდას ვეძახდი, როცა ჩემი ძალო იყო, დეიდას ვეძახდი. ნუ ძალო ეხლა ვიცო გურჯანულად ძალო. გურჯანულად ეგრეა, იმერულად ეგრეა. ხო და მე მინდა იმათ ბაში რა უნდა გათქვა. ბევრი ჭამო რა. გიუძღვნეს ადგილობრივ და დღეს რო ისინი ხო რა რა უკვე რა არა ეგ ვიღაცა არ იყვანა რო უნდა იყოს რა, ჩემ მიხვედრა დღემდენობა ვთქვი ჩვენ, დღემდენობა პატრიარქმა მოგცა ნება მაგისი ადრინდელი წასულები. როცა ფუძეზე ქეიფობთო, მაშინ რო ადრე ძლევ. მაშინ ვადრე კარგად ყოფნა ალბათ გავევან ფუძე რა. ფუძე რა ვიცი. აი მაგიდან გითხარი ჩავიტანე. მიხოძა. მე რო ყოფილა გადავა. ეხლა გამოვაცხადებ რა, მაგიდა? მე წავიგე, პატარაში გავყევ. მე არა. მე გამომჭი. საჭირაო? ხო რა. საჭირაო ვის უნდა ეჭირაო რომ დაუკრავე. თორე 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 მე წავიგე, პატარაში გავყევ. კარგი, ყველა ვიცით ჩვენ რომ საქართველო განსაკუთრებული ქვეყანა არის და ყველა თავისი ზოგს თავისი გვარი მოყვება, ზოგს ისა, ზოგს არის ჩვენ ის რა ქვია, აი ფუძე და შემდეგ. ეხლა კახეთში კარგად იციან რომ ყველა სამგარეულს თავისი ზედაშე აქვს თავის ყველა გვარს, ყველა გვარის ტომის წარმომადგენელს. ეხლა ჩემი ზედაში არის იმერეთი, ეხლა მოდებაძეები არის კახი, ეკლესია დიდი უზარმაზარია. ეს იმერეთია, მედაში რომ აღმოში დავრბივარ. მაგარი მოდება რო იცოდნენ მტრისთვის და ამ შემდეგ მეფე ნება უბოძა და უზარმაზარი რო იტყვენ კასხის ეკლესია ერთ-ერთი ულამაზესია და შეტანილია, ცნობილი არის, აშენდა ზუსტად იმისთვის. მე.